ამ მოკლე ვიდეოს გადაღება ყოველთვის მინდოდა და ეხლა მომეცა შანსი. გამოვცვალე ტრანსფორმატორი და დამიწვა მცველი, მაგრამ ჯერჯერობით მეტი არაფერი არ გამიკეთებია. ეს არის, ასე ვთქვათ, მეორე ლეველის ვიდეო, რაც არის ძალიან მარტივი რაღაც, ოღონდ ასე მარტივად თუ მიუდგები. ეხლა ჩვენ გვაინტერესებს, რომ ტრანსფორმატორი იყო დამწვარი, გამოვცვალეთ ტრანსფორმატორი და გვაინტერესებს გარეთ კონტაქტორი არის თუ არა ჩამოკლებული. კონტაქტორი გვაინტერესებს თუ წვავს მცველს. სუპერ მარტივად გადავრთავთ წინა ღობაზე და ამოვიღებთ კონდიციონერის კონტაქტორზე მიმავალი 0 და 24. არა აქვს მნიშვნელობა. ეხლა გავზომავთ წინა ღობას. აჩვენებს 1.3. 1.1 ომი. უნდა იყოს 17 ომი. ამით უკვე დავადგინეთ, რომ ან კონტაქტორია გარეთ გაფუჭებული, ან კიდე თვითონ low voltage-ის ხაზი არის სადღაც ჩამოკლებული. 99% ეს კონტაქტორია გაფუჭებული. აი ამ ვიდეოს ჩაწერა მინდოდა ყოველთვის, ვერ მოვახერხე. ისეთი მარტივი რაღაც არის, რომ არ ვირბინოთ ზემოთ ქვემოთ. უბრალოდ გავზომავთ წინა ღობას კონტაქტორისას, ეს ხო სინამდვილეში კონტაქტორზეა დაერთებული. გავზომავთ წინა ღობას და სულ ეგ არის. ვიცით გაფუჭებულია თუ არა კონტაქტორი. ეხლა წავალთ პირდაპირ მანქანაში, ავიღებთ კონტაქტორს, გამოვცვალთ კონტაქტორს და ჩაერთვება.